თიანეთში ერთადერთი გუმბათოვანი ტაძრის ფუძნარის რესტავრაცია დაიწყო. მე-13 საუკუნის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიის რეკონსტრუქციისას რამდენიმე სამარხის აღმოაჩინეს. არქეოლოგთა თქმით, აღმოჩენა ტაძრის სიძველეს კიდევ ერთხელ ადასტურებს. ფუძნარის არეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება მომავალი წლის ნოემბერშია დაგეგმილი. ეკლესიის ინტერიერში სამხრეთ-დასავლეთით აღმოჩნდა საფლავი ლორფინის ქვებით დახურული, რომელიც არის ჩანგრეული, ამჟამად გაუხსნელია და ველოდებით სპეციალისტებს რომ გახსნან და ნახონ რა არის. ამ სამარხის გარდა ფუძნარის ეკლესიის ეზოში კიდევ რამდენიმე აკლდამა და საძვალე აღმოაჩინეს. არქეოლოგების ვარაუდით ეს სარკოფაგები ტაძრის მსახურებსა და სოფლის მცხოვრებლებს ეკუთვნოდათ. მათ შორის ეს საფლავი შენახული იყო ძვლები, თავის ქალა და საოცრად მთელი კბილები. ფუძნარის რეკონსტრუქცია სამშენებლო კომპანია ივერმშენმა გაზაფხულზე დაიწყო. როგორც მშენებლობის მთავარმა ინჟინერმა გვითხრა, ტაძარს შლიან და ქვებს ნომრავენ. მისი მშენებლობა და რესტავრაცია კი მომავალი წლიდან დაიწყება. პროექტი გაკეთებულია 3D-ში, ამიტომ ყოველი ქვა, რომელიც კი ფასადებზე ინტერიერში არსებობს, ვიცით იმის ზომა. შეგვიძლიათ 99% სიზუსტით აღვადგინოთ ის, რაც იყო. ძირითადად ეს იყო დაზიანებული იყო გრუნტის წყლებიდან, აი ფუნდამენტი დაწეულია 60-80 სანტიმეტრით არის გადაწეული კედლები. მიმდინარეობს ახლა ფუნდამენტების გამაგრება შედა და გარე პერიმეტრზე. აი თვითონაც ნახეთ როგორ მიდის. Ну ძირითადად სირთულეები არის ის რომ არის ძალიან დაზიანებული ტაძარი, ასეთი ტაძარი არ არსებობს საქართველოში. ფუძნარი დუშეთის რეგიონში ჩვენამდე მოღწეული ერთადერთი გუმბათიანი ტაძარია. არსებობს მოსაზრება, რომ აქ ერთდროს დედათა მონასტერი იყო. ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია მე-13 საუკუნის დასაწყისში მეფე ლაშა გიორგის უკანონო მეუღლის ხათუნას აგებული უნდა იყოს. ამას ეკლესიის დასავლეთ კედელზე არსებული წარწერაც ადასტურებს.